ცუდი სახელია, კარგი სახელია. თუ ამეებს აღარ იყენებ, უკვე არც ყალიბდება, ანუ არც განიცდება, არც ცუდი და არც კარგი. და ეს თვითონ ეს მომენტი, ეს თავისუფლებაა, ეს ბედნიერებაა, ეს სიმშვიდეა და ეს სულ ეს არის. ამაში ხდება პირიქით ეხლა ეს საუბარი. მაგიტო დაარქვი სიმშვიდის რეთრითი, მაგიტო ქვია? კი ბატონო, კი, რეთრიტი, ანუ აქ დაახლა და აი მოდი ჩემთან და აი ეს რავი, მე ეხლა როგორც მოდი ხალხი გრძნობენ, როცა ესე საუბრობ ერთად ვართ, აი სანამ ხმას გაიგებ ეხლა აქ რაც საუბრდება, მანამ გაიგებ. აქ ვიბრირებს, იგრძნება, მანამ იგრძნობ, მანამ ხმას გაიგებ, ჯერ გრძნობ. იმიტომ ხმა აი აქ ვიბრირებს, ეხლა აქ ხმა არ არის, ხმა შენ ყურში აქედან ვიბრაცია ტალღა მოდის, შენ ყურში შემოდის, იქ ფირფიტებია, იმას ეჯახება და ხმა ემატება, ანუ აქ რაც ვიბრირებს, ის გესმის თავში. და ეს რაც ვიბრირებს, შენ გრძნობ. იმიტომ არის ადამიანი რო შეგხვდება, სანამ რამე სიტყვი გრძნობ. თუ კარგად დამშვიდებ დაწყნარებული ხარ, ეგრევე შენ ველში რო შემო, ეგრევე გრძნობ თუ შფოთავს, დაძაბულია თუ რა არის. და მერე საუბარს რო იწყებს, ეგრევე ხვდები. ანუ ადამიანი განწყობიდან გამომდინარე, ანუ რასაც განიცდის, ის აზრად იფუთება სიტყვიერად და გამოდის. თუ გაბრაზებული ადამიანი, ეგეც სიტყვები მოდის. თუ უხარია, ეგეც სიტყვები. მერე აქედან გარდა თურმე შენ სანამ გეტყოდა მანამ გრძნობ ადამიანი რა მდგომარეობაში.